აფხაზეთიდან დროებით დევნილი მოზარდები ახალგაზრდულ ბანაკებში მიიღებენ მონაწილეობას, სადაც საგანგებო სიტუაციების და თავდაცვის საკითხების შესახებ შემეცნებით პრაქტიკულ აქტივობებში ჩაერთვებიან. ამ მიზნით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის განათლებისა და კულტურის სამინისტროსა და მოხალისეთა ორგანიზაცია ახალგაზრდობა და ვეტერანები ეროვნული თავდაცვის უსაფრთხოებისთვის შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. სამინისტროს მიერ დადგენილი კრიტერიუმების შესაბამისად ახალგაზრდულ ბანაკში მონაწილეობას მაღალი აკადემიური მოსწრების მქონე დროებითი დევნილი მოსწავლეები და ვეტერანთა შვილები მიიღებენ. გავაფორმეთ მემორანდუმი ურთიერთთანამშრომლობის ახალგაზრდების და ვეტერანების ეროვნული თავდაცვისა და უსაფრთხოებისთვის, რათა ახალგაზრდებმა მაქსიმალურად მიიღონ ინფორმაცია ეროვნულ თავდაცვაზე, უსაფრთხოებაზე. თავდაცვის უნარების განმტკიცება საქართველოში თითოეული მოქალაქის ვალდებულებაა და აუცილებლობაც. აფხაზეთის მთავრობასთან გაფორმებული ეს მემორანდუმი კიდე განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია, ვინაიდან მათთან თანამშრომლობა განსაკუთრებული პასუხისმგებლობას გვატევს თითოეულ ჩვენთაგანს.